მაინც ბავშვი უნდა ქონდეს თავისი ბავშვობა. 5 წელი რა არის? 6 წლამდე იყოს ბავშვი და მერე როცა მიდის უკვე სკოლაში მორჩა მაგისი ბავშვობა. დაიწყება მუსიკა, სპორტი, ინგლისური, ბავშვს აღარა აქვს დრო. ყველაფერს თავისი ასაკი აქვს, ეხლა ხომ დაითვისოს ბავშვმა პროგრამა სკოლაში, ხო პატარა, ძალიან პატარაა 5 წელი. ნადრევია, 5 წლის ბავშვმა სახლში უნდა ითამაშოს. თუ ბავშვი ნიჭიერია, თუ ბავშვი სწრაფად აზროვნებს, თუ მას კარგი მახსოვრობის უნარი აქვს, არ არის დანაშაული 5 წლის ასაკში ბავშვი სკოლაში წავიდეს, მაგრამ თუ ეს ყველაფერი ცოტა საშუალო დონეზეა, მაშინ უკეთესია რომ წავიდეს რასაკვირველია 6 წლის ასაკში. 6 წლის ასაკის ბავშვი, ჩემი აზრით არ უნდა მიდიოდეს სკოლაში, რადგან ამისთვის არსებობს ბაღები. და შეიძლება რომ სახლში მიიღოს რაღაცა ელემენტარული განათლება მშობლებისგან, ლექციები, სიმღერები და მაგათ რაღაცნაირად წავიდეს. სკოლას ყოველთვის მივაწვევ. ელემენტარულად გაკვეთილზე ვერ გაჩერდება. რა ვიცი, მე მგონი მზად არის ეხა ბავშვები ისეთ განვითარებულები არიან ძირითადად, რომ მე მგონი მზად არიან, თუ რა თქმა უნდა დისციპლინებულებიც არიან, ანუ ადრე წვებიან და აი ეგ პრობლემაა, შეიძლება ჩაეძინოს გაკვეთილზე ან მაგრამ ასე თვითონ ტვინით ანუ მზად არიან მე მგონი სკოლისთვის.